ისე ვაპირებთ ამით დღეს თუ როგორ გავკვირვებთ, ისევ ახლიდან ისევ გაიგებთ, ისევ თავიდან ისევ დავიწყებთ, რაც ჩვენ გვინდა, გვინდა ავიღებთ, არ დავზოგავთ თავს, ყველაფერს გავიღებთ, ამით ჩვენ ნამდვილ რეალობას ვამტკიცებთ, სიმართლის გაგონება ვიცი როგორ გაშინებთ. აიღო და დადო დონე, რასაც გეტყვი თავის დროზე, ანალიზი ხო გამოგაქვს შინაარსი ამის ფონზე, ნაწერები მიუყვება, მიდის მკრივა თავის ზოლზე, ავტორი კი მე გახლავართ ამ ყველაფრის კარგი მცოდნე. ხო და კარგად მომისმინე ეს ჟანრი კულტურა, ქართულ ჰიპ-ჰოპს თუმცა წვები მყარი არის სტრუქტურა, საქართველოს ყველა მხარე გადმოცემა კუთხურად, ნაწერები იწერება ჩემ და ჩემ და უნებურად. ფლობ ტალანტს, რვეულს და კალამს, არაფერს არ მალავ, ენერგიას ვხარჯავ, ეპითეტებს, მეტაფორებს ნაწერებში ჩავრთავ და მერე ჩემებურად როგორც მინდა ვმართავ, მიკროფონი ხელში, ლირიკები ველში, გადასული წლებში, ჩარჩენილი ძველში, ძველებურად გაგაგონებ როგორ ჯდება ტემპში, ჩემებურად შთაგაგონებ როგორ ისმის შენში. ამას დღეს ჩვენ ისე ვაპირებთ, ამით დღეს თუ როგორ გაკვირვებთ, ისევ ახლიდან ისევ გაიგებთ, ისევ თავიდან ისევ დავიწყებთ, რაც ჩვენ გვინდა, გვინდა ავიღებთ, არ დავზოგავთ თავს, ყველაფერს გავიღებთ, ამით ჩვენ ნამდვილ რეალობას ვამტკიცებთ, სიმართლის გაგონება ვიცი როგორ გაშინებთ. დღე როცა მოიკლებს და ღამე იმატებს, მიმოსები კაპიშონით ვყვები ნამდვილ იგავებს, სიმარტოვე მიყვარს, რადგან გონება გზას მინათებს და მერე ჩემი სიტყვა ყველგან ითქმის მიმარჯვებს. დღეს ყველას უნდა ბიცე კარგად მოჯდეს, ლირიკები უსაფუძვლო, ოღონდ რითმა ჰქონდეს, ემოციანული და არაფერს არ გრძნობდეს, მე კი ვფიქრობ ჩემებურად როგორ უნდა სჯობდეს. ქართული ნამდვილი ისტორია განვლილი, აქაურად აღზრდილი საფუძველი ჩაყრილი, ეხლა კარგად განგიმარტავთ რას მოიცავს საკითხი, ეხლა ზუსტად გაიაზრებ რა ყოფილა აქ იხსნი. უხარება გასაჭირი ქვეყნის მძიმე განსასწრელი, სიყვარული რომანტიკა გულით გრძნობით ასახსნელი, უნდა გადმოსცე, უნდა ახსნა, რადგან უკეთესად გაიგონოს ხალხმა. ამას დღეს ჩვენ ისე ვაპირებთ, ამით დღეს თუ როგორ გაკვირვებთ, ისევ ახლიდან ისევ გაიგებთ, ისევ თავიდან ისევ დავიწყებთ, რაც ჩვენ გვინდა, გვინდა ავიღებთ, არ დავზოგავთ თავს, ყველაფერს გავიღებთ, ამით ჩვენ ნამდვილ რეალობას ვამტკიცებთ, სიმართლის გაგონება ვიცი როგორ გაშინებთ.